30,000-მდე ალბათ საათო ჯამში რეგისტრირებულთა რაოდენობა ავა, ამის შემდეგ კომისია იმსჯელებს და შესაძლებელია გარკვეული ნაწილი, მცირე ნაწილი ძალიან ალბათ გამოიცხილოს და მეტნაკლებად ამ რაოდენობას ექნება შესაძლებლობა აერჩიოს პარტიათი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. მე თქვენს მონოლოგს უსმენდი და რა თქმა უნდა სავსებით გეთახმებით და უფრო მეტიც რთულია შეგედაოთ მე ახლა არჩევნები როდესმე როგორც დემოკრატიული მოვლენა არის ცუდი შიდა პარტიულიც მათ შორის უბრალოდ აქ თხოვ ჩვენი წუხილი და არა მარტო ჩვენი ძალიან ბევრი ადამიანის იყო კონტექსტი ის სტარტი რომელიც მიეცა ამ პროცესს და დარწმუნებული ვარ ეს ყოფილიყო შეთანხმებით გაკეთებული განცხადება და არა ის როგორც გაკეთა 9 ნოემბერს ამაზე ბევრი ვისაუბრეთ ამ თვეების განმავლობაში აი ეს ნეგატიური აგრესიული კამპანია რომელიც ალბათ დადებითად არ მეტყველებს ჩვენს იმიჯზე დღეს მდგომარეობით მაქსიმალურად იქნებოდა განეიტრალებული ან საერთოდ არ იარსებებდა როდესაც უბრალოდ ერთმა ჯგუფმა გადაწყვიტა რომ თავისით ისე რომ არ შეთანხმებულიყო არჩევნთან როგორც თავმჯდომარესთან არც სხვა ლიდერებთან და საკუთარი მიზნებისა და ამოცანების არ ვიცი რაღაც ხორჩესხმისთვის გადაწყვიტეს რომ სხვა შენობაში ჩაეტარებიათ ბრიფინგი როდესაც ყოველთვის თავი დავანებოთ პარტია ნაციონალური მოძრაობის შენობაში შეიძლება ჩატარებულიყო პოლიტიკური საბჭო მართველი ორგანო პარტიის არსებობს და იქ შეიძლება დამდგარიყო ხო ეს საკითხი უბრალოდ ცუდი პრეცედენტი დაიშვა ჩემის აზრით გიორგი შევთქვი შემედავოთ ლეგიტიმური ორგანოების გვერდისავლით მოხდა ამ წინადადების ინიციირება რაც რეალურად ცუდ ტრადიციას ამკვიდრებს პარტიაში შესაძლებელია აი ჩათვალეთ თეორიულად ჰიპოთეტურად მეწავაგი არჩევნები ან ნებისმიერ სხვა კანდიდატმა და თქო 6 თვეში უკვე ჩემი მეცადინეობით და პროვოცირებით ახალი ჯგუფი დადგეს და მოითხოვოს არჩევნები ნებისმიერ სხვა ქალაქში ეს ხო არ იქნება სერიოზული მაგრამ ნუ რაც მოხდა ახლა თავარია რომ ძალიან სწრაფად ეს პროცესი დასრულდეს 30-ში ჩვენ გვეცოდინება და მე იმედი მაქვს რომ მეორე ტური ამ არჩევნებს არ დასჭირდება და სწრაფად გვექნება შესაძლებლობა დავაკომპლექტოთ ახალი გუნდი აღმასრულებელ დონეზე მთელი რიგი რეფორმები გავატაროთ სწრაფად რაც შესაძლებელი იქნება მივიღოთ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები ჯერ გუნდის შიგნით ამის შემდეგ უკვე საერთო ოპოზიციურ ფორმატში საზოგადოებრივი ჯგუფების აქტიური ჩართულობით ასევე მოხდეს კონსენსუსის დონეზე გადაწყვეტა მნიშვნელოვანი საკითხების რომელიც უკავშირდება არა ამ შემთხვევაში უკვე პარტიას არამედ ქვეყნის განვითარებას და ამ კრიზისიდან უებარი გამოსასვლელი გზის დასახვას რაც ჩემი ზღვნაწვევით უნდა მოხდეს არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ფარგლებში არამედ როგორც უკვე ახსენე ფართოდ ყველა აქტიური მოქალაქის ჩართულობით განსაკუთრებით საზოგადოებრივი აქტიური ადამიანების მოდით კრიზისზე უკონცენტრირდეთ დასაწყისისთვის ამ შემთხვევაში მხედველობაში მაქვს როგორც ქვეყანაში არსებული კრიზისი რაც განაპირობებს წნეხს ნებისმიერი ოპოზიციის და ამ შემთხვევაში ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის მიმართ იმიტომ რომ მისი წონაც და პასუხისმგებლობაც უფრო დიდია ვიდრე სხვა პარტიების და შესაბამისად წნეხს შიგნით ნაციონალური მოძრაობაში რომლის გამოხატულებადაც იქცა თუნდაც ის უკმაყოფილების დემონსტრირება რომლის ფორმითაც თქვენ ხართ უკმაყოფილო ხო მას აქვს თავისი მიზეზები რაზეც თქვენი ოპონენტებიც საუბრობენ შემფასებლებიც ასე თქვა გარეშე და უკავშირდება მაინც ორი მთავარი სტრატეგიული ამოცანის მიმართულებით მნიშვნელოვანი შედეგების არარსებობას ერთი არის პარტიის დამფუძნებლის მიხეილ სააკაშვილის პატიმრობა მისი ჯანმრთელობის უკიდურესად დამძიმებული მდგომარეობა რომელიც თვეების განმავლობაში პროგრესირებს და ამას ვერაფერს შველით ასე ვთქვათ უხეშად რო ვთქვათ პარტია ვერაფერს შველის გულშემატკივრები მისი ვერ შველიან და მეორეა აი რუსული ჰიბრიდული ომის წარმატების დინამიკა ასე ვთქვათ იმიტომ რომ აი ბოლო თვეების განმავლობაში უკვე ბევრისთვის გახდა ნათელი რომელსაც მანამდე ჯერ კიდევ ეპარებოდა რომ რუსეთი საქართველოს უკვე ძალიან ღრმად იდგავს ფესვებს და საქართველოს ევროპულ პერსპექტივას უკარგავს ნაციონალური მოძრაობა ამ ხრივ ასე ვთქვათ ყოველთვის ერთ-ერთი მთავარი დამცველი იყო ამ ხაზის ხო ანუ ორივე მიმართულებით მთლიანად საზოგადოებას დემოკრატიულ ფლანგს აქვს სერიოზული რეგრესი ანუ უკმაყოფილებას მათ შორის ნაციონალური მოძრაობის და მისი ლიდერშიპის ხელმძღვანელობის მიმართ ეს ობიექტური მიზეზები აქვს თქვენი ანალიზით თქვენი შეფასებით რა არის ამის ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზები რის გამოც თქვენს ოპონენტებს
პარტიის შიგნით თუ გარეთ თქვენი კრიტიკის ობიექტური ისეთ აღშენებია ბოლომდე გულწრფელი მადლობა ამ შეკითხვის ბოლომდე გულწრფელი არ ვიყო თქვენ ახსენეთ პარტიის ლიდერშიპი ხომ დიახაც პრობლემები ამ პარტიას ოდესაც მიხეილ სააკაშვილი ამ პარტიის დამფუძნებელი ტყვეობაში ყავს ცალსახაა რომ გაიზრდებოდა მხოლოდ და წარმატებითაც რომ ჩავატაროთ ახლა არჩევნები რა შედეგითაც რა უნდა დასრულდეს სანამ მიხეილ სააკაშვილი არის პატიმარი მანამ პარტიას ექნება მეტი და მეტი პრობლემა. ეს არის რეალობა და ამ რეალობას თვალს უსწორებთ. უბრალოდ აღმოჩნდა ისე ადამიანებმა ნაწილმა მათგანმა ღრმად ვარ დარწმუნებული საკუთარი ნების წინააღმდეგ საჯარო კომუნიკაციაში განაცხადეს რომ ეს ყველაფერი არის პარტია-ერთი ნაციონალ-მოძრაობის თავმჯდომარის ბრალი. ისეთ რომ პარტია არსებობს ამ მდგომარეობაში არსებობს ის რომ მიხეილ სააკაშვილის მიმართულებით ჩვენ არ ვაქტიურობთ ის რომ ბიზნესმენის რეჟიმი არის ფესვებ გამდგარი ღრმად ამ ყველაფერს მივიღებდი გიორგი და ახაც მივიღე და ვხედავთ რომ მონაწილეობა ამ არჩევნებში და ძალიან მიხარია რომ პარტია-ერთი ნაციონალ-მოძრაობის ამორჩევლებს და ხარდაჭერებს პოტენციალურ ამორჩევლებს ექნება შესაძლებლობა ჩემი აზრით ამ ცივილიზაციურ შიდა პარტიულ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა უბრალოდ მე ერთხელ მაინც ჩემი მეხსიერება ნებისმიერი სხვა ძალიან ბევრი კოლეგის მეხსიერება რომ იძლეოდა შესაძლებლობას გავიხსენო რომ ამ ადამიანებს ოდესმე რაიმე ტიპის ალტერნატიული გეგმა ან სტრატეგიული მონახაზი თეორიული გეგმა შემოეთავაზებიოთ ან გამართული საპროტესტო აქციების წინა დღეებში, როდესაც საორგანიზაციო საკითხები იცით, რასთანაა დაკავშირებული ხო აქციების ჩატარება. პარტიის შიგნით ემსჯელოთ, რომ აი ხვალ 14 ოქტომბერია ნიკა, შენ ლიდერი ხარ, შენ უნდა წაიყვანო მიტინგი და რას ვაკეთებ შლით აქციას? თუ სხვა გეგმა ხო? მსგავსი ერთი შემთხვევაც გულწრფელად ეხა ყველა იყურება ყველას აქვს თავის სიმართლე აქვს თავისი სარკველი და ამ ტიპის საუბრების გადამოწმების საშუალება ხო არც მე მაქვს და არც მაყურებს აუხსნი თქვენ ყველა ადამიანს აქვს იყო რესურსი რომლის გამოყენებას როგორც ლიდერმა მაგალითად თუნდაც აქციების დროს ვერ მოახერხებ რა იყო ამის ალტერნატივა რომ მაგალითად ის უზარმაზარი მუხტი მათ შორის მე არ გულისხმობ მხოლოდ ზაფხულის აქციებს მანამდე ნაციონალური მოძრაობის და მხარდასაჭერად მოწყობილ დიდ აქციებს თბილისში და ასე შემდეგ. ანუ იყო რაიმე რესურსი რომელიც იქნა გამოყენებული რამე სხვანაირად გააკეთებდი თუ არა? თუ არ იყო ეს რესურსი, რადგან მიხეილ სააკაშვილის პრობლემა კვლავ პრობლემად რჩება ახლა რა იქნება ტაქტიკური ცვლილება რომ იმის გასაძლებლობა იქნება თუ ივანიშვილის შეკავება და რუსეთის უფრო ეფექტური. მადლობა, დიახაც. გადამოწმება გეთანხმებით ასეთ შემთხვევაში ყოველთვის არ არის ადვილი, მაგრამ ამ შემთხვევაში ადვილია და გამონაკლისს წარმოადგენს. დღემდე თქვენ მოგისვენიათ რომელიმისგან რაც გააკეთებდნენ ჩემს ადგილას 14 ოქტომბერს არ არსებობს მათ არ ქონიათ მსგავსი არც გეგმა არც სურვილი არც წინააღმდეგობა ანუ თუ საზოგადოებას ჯერა იმისი რომ გულანთებულ ნაწილს პარტიის ლიდერების ჰქონდა мотиваცია რომ სხვაგვარად წაგვემართა პოლიტიკური ცხოვრება უკანასკნელი წლების განმავლობაში და მე არ ვაძლევდი ამ ყველაფრის შესაძლებლობას საზოგადოებამ განსაჯოს ეს ასე არ იყო არაფერი საერთო არ ქონდა ამ საკითხთან რადგან კიდევ აი გიპასუხეთ მომისმენია თუ არა ხო აი ეს ადამიანები რომლებიც თქვენს უახლოეს გარემოცვაში იყვნენ როგორც პარტიის ხელმძღვანელობაში მათგან საჯაროდ არ მომისმენია რასაც შეიძლება ქონდეს ის ახსნა რომ შიდა პარტიული კამათი მათ არ გამოქონდათ გარეთ მაგრამ შედარებით ამხრივ პასუხისმგებლობისგან უფრო თავისუფალი ადამიანისგან აი ბატონი მუმლაძისგან რომელიც თქვენი კონკურენტია მომისმენია მას უთქვას რომ ეს ხალხი არ უნდა დაშლილიყო არ უნდა დაგეშალათ რომ უნდა დაწყებულიყო აქტიური პიკეტირებისა და სხვა შემაწუხებელი აქციები და ამ განგრძობადი პროცესის შედეგად ივანიშვილი ეიძულებინათ მიიღო ისეთი გადაწყვეტილებები რასაც გიორგი არა ბატონი რომელიც ვარ თქვენ დაასახელეთ არამედ მეორე კანდიდატის ხო ძალიან ბევრჯერ ახსენებს რომ თითქოს მისი თავმჯდომარეობის შემთხვევაში ის ხალხს აღმად
აღარ წაიყვანს და აღარ დაშლის და ასე შემდეგ ასე შემდეგ. მეწუნეთ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან დიდი გამოცდილება დამიგროვდა მე ქუჩის საპროტესტო აქციების ორგანიზების მიმართულებით და მე როგორც პოლიტიკურ ლიდერს მაქვს გაცილებით მეტი პასუხისმგებლობა დღესაც ვიდრე შესაძლებელია გავკადნიერდები და ვიტყვი სხვა პოლიტიკურ ლიდერებს რომლებსაც სურთ ახლა ის რაც მე ვერ გავიგე რა გახდა მათი мотиваცია რომ ეს პროცესი დაეწყო ბოლომდე თუმცა მაგ ჩემი ახსნა ალბათ ამაზეც ვისაუბრებთ არ არის ბატონი მუმლაძე მხოლოდ ვინც ამაზე საუბრობს ხო ბევრი არიან მე როდესაც გრძნობდი რომ რისკის გაწევა იყო გამართლებული ვინაიდან პოლიტიკური ლიდერი ხედავდი წარმატების შანსს ვერაგი მტრის წინააღმდეგ ხო 2019 წლის 20 ივნისს შესაბამისად მოვიქეცი და მეწუნეთ საკუთარი რისკის ფასად და ძალიან ბევრი ადამიანის მათ შორის რისკის ჯანმრთელობის რისკის ფასადაც მივიღეს გადაწყვეტილება რაც არ იყო ადვილი ის პოლიტიკური განცხადება მოხდელობაში რომელიც მე გავაკეთე ხომ 14 ოქტომბერს აბსოლუტურად სხვა რეალობა იყო და საერთოდ არ ვნანობ იმას რაც მე გავაკეთე და თუ იმის წარმოუდგენია რომ 14 ოქტომბერს ჩემს ადგილზე ყოფნისას ხალხს დააძრავდა საზარბაზნე ხორცად რომელიმე ადმინისტრაციული შენობის მიმართულებით და იქ ის წარმატებას მიაღწევდა მე მეტიც დარწმუნებული ვარ მადლობა აღმოჩენ ამ შეცდომას არც დავუშვებდით მაგრამ არ დავუშვით როგორც აღმოჩნდა თუ ჩვენ ამ შეცდომას დავუშვებდით დღეს ის თეორიული შანსიც მიხეილ სააკაშვილის ჰუმანიტარული მისიით გადაყვანის საკითხი მოკედელობაშიც დაკარგული იქნებოდა. ამიტომ მე ამ პასუხისმგებლობას არ გავურბივარ. უბრალოდ მიკვირს, რატო გაახსენეთ ამ ადამიანებს 9 ნოემბერს, ადამიანებს, რომლებიც პარტიულ თანამდებობებზე არიან, გიორგი, ადამიანებს, რომლებიც მოქმედი პარლამენტის წევრები არიან. მე გახსოვთ, ვიყავი პარლამენტის წევრი, ხო, გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ალბათ ტყუილის თქვის შესაძლებლობას არ მომცეს თქვენი მაყურებელი. არ არსებობდა ჩემი საპარლამენტო სხდომის დარბაზში შესვლა და იქ არ ყოფილიყო ნამდვილად გავარვალებული პოლიტიკური საპარლამენტო პროცესი. მსგავს რამეს ხედავთ თქვენ იქ არ აყავთ ყობახიძე, დინარაძე, მე ეხლა ბატონები რომლებიც თქვენს ეთერებშიც დადიან, საუბრობენ მიხეილ სააკაშვილის დახსნაზე თუმცა არანაირ გეგმას არ წარმოადგენენ დღემდე საუბრობენ უკმაყოფილებაზე რომელიც რა არის და რა შეიცავს არავინ არ იცის და ამავე დროს არიან მოქმედი პარტიული მაღალი თანამდებობის პირები და ზოგ მათგანს რამდენიმე თანამდებობა უკავია და მოქმედი პარლამენტის წევრები რაიმე გახსენდება თან გვახსენდება ჩვენ აქტივობა საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში მე ვუშლი ხელს მე არ ვავალებ მე არ ხო არა იცით რა არის ეს არის შორს მიმავალი არის ცალკეული დეპუტატები დაწყებული ანი წითლიძით მაგალითად და გაგზელებული იგივე ლევან ხაბეშვილი რომელიც არის დეპუტატი რომლებიც პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებენ იყენებენ შესაძლებლობას თუმცა თუ თქვენ უკმაყოფილო იყავით ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტო წარმომადგენლობით როგორც პარტიის თავმჯდომარემ კატეგორიულად რატო არ დააყენეთ საკითხი ან იმ ჯგუფის გააქტიურების იმიტომ რომ თქვენ ხართ მათი ლიდერი ან საერთოდ პარლამენტის დატოვება კითხვა სანამ 9 ნოემბერს გააკეთებოდა ის განცხადება და ბევრ მათგანმა ეს საკუთარი ნების წინააღმდეგ გააკეთა უბრალოდ მინიმუმ ვიტყვი როგორც მინიმუმ მათი სურვილი ეს არ ყოფილა უბრალოდ ნუ ასეთ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ და მოგახსენებთ თუ რას გულისხმობ ხო ცოტა ხანში ჩვენ ოქტომბრის თვიდან პარტიის ცენტრალურ ოფისში საუბრობდით დეტალურად რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეებთან ყველა საკითხთან დაკავშირებით და ძირითადად მიხეილ სააკაშვილის კარს მომდგარ სასამართლო პროცესებთან მიმართებაში და ვცდილობდით მივიღო გადაწყვეტილება საბოლოო პარტიის სახელით თუ როგორ უნდა წარემართა მომდევნო თვეებში პარტიას საკუთარი ასე ვთქვათ საქმიანობა. რო ჩვენ მქონოდა შეთანხმებული კონსოლიდირებული გადაწყვეტილება უკვე მიღებული. შეხვედრილი ვიყავი თითქმის უმრავლესობა პარტიის თავმჯდომარესთან, იგეგმებოდა დარჩენილი რამდენიმე პარტიის თავმჯდომარესთან რეგიონთან, ამის შემდეგ 500-მდე
500-ზე ოდნავ მეტი საკრებულოს წევრთან და ყველა აქტიური პარტიის წევრიც უნდა ჩაგვერთო ამ პროცესში, რომ ეს გადაწყვეტილება, რომელიც სავარაუდოდ იქნებოდა მძიმე, უდიდესი პასუხისმგებლობის მქონე, ყოფილიყო ბევრი ადამიანის მიერ მიღებული. და აი ამ დროს მოხდა შეიძლება ყოფილიყო ეს გადაწყვეტილება. აი შიგნით ერთხელაც არ დასმულა საკითხი, რომ ჩვენ ახლა უნდა გამოვიდეთ, დავდგეთ და მოვითხოვოთ ვადამდელი არჩევნები პარტიის შიგნით. ახლა იცით რა არის? ყველა შეიძლება ყველაფერი იკადროს. მე ბევრი რამ მოვისმენე უკანასკნელი თვეების განმავლობაში, ხო, მთელი კამპანია აგებული აქვს აგრესიაზე, ცილისწამებაზე. თქვენს ეთერში, ერთ-ერთ ეთერში ერთი ბატონი არ მინდა ხა ადამიანების სახელი და გვარების დასახელება დღეების განმავლობაში დადიოდა სხვა ეთერებში, სხვა ტელევიზიის და საუბრობდა, რომ მელია ნიკა შეუთანხმდა პარტია ლელოს თავმჯდომარის მამუკა ხაზარაძეს გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით მისგან ფული აიღო და სანაცვლოდ მას დაპირდა 8 ადგილი პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სიაში 2024 წელს და ეს ადამიანი დღეს არის ერთ-ერთი კანდიდატის აქტიური ლიდერი და სახე და იცით რა რომ უსმენდი ამ ადამიანს გუწმენად დაგწმუნდი საბოლოოდ ეს არის ცივილიზაციური არჩევანი და რომელიც გააკეთოთ ჩვენი პარტიის ამორჩეულმა. ესეთი ადამიანები სახელმწიფო რგოლებში, მაღალ თანამდებობებზე თუ იქნებია წარმოდგენილი, რა ძალა შეეწინააღმდეგება მათ, რომ მსგავსი რამ არ იკადრონ, ხო? და ბევრი რამ კიდე და ფარულ დაჩეხილ, მიჩეხილ ჩანაწერებზე საუბარი არ მინდა, მაგრამ მომიწევს. თვენახევრის განმავლობაში, მათ შორის რამდენიმე დეპუტატი, ვინც ახლა საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს წარმოადგენს პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით, საკუთარ ტელეფონებში, ჯიბეებში დაქონდათ აქეთ-იქით. და როგორც კი გაავრცელეს ამის შემდეგ, დაგმეს ეს მართლაც სიმახინჯე და მანკიერება და აქვე დამებოდა კითხვა, უბრალოდ შეუძლიათ ასეთ ადამიანებს ერთის მხრივ წინადღით მოასმენიონ ვიღაცას და მეორე დღეს იმ ადამიანს რაც ეპისტოლარული ხაზით მიაწოდონ სხვაგვარი ინფორმაცია, რომ ჩვენ ვგმობთ. როგორც ჩანს, არიან ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ იკადრონ ბევრი რამ და ამიტომაც ჩემი პოზიცია, რომ ეს არჩევნები არ არის პერსონებს შორის დაპირისპირება და ვცდილობ, რომ შორს ვიყო, რამდენად გამოდის ეს სხვა საკითხია. უბრალოდ არის თუმცა ბევრი საუბარი გიწევს ამ პიროვნებს. მეთოდებს შორის, ვერსა და ახალ მეთოდებს შორის. აი მე ნაციონალურ მოძრაობას შევხედოთ ცოტა უფრო მსხვილია შევხედოთ. გააზრებულად შემოვედი. მესმის არა მონოლოგად რო არ გადაიქცეს, მინდა რომ გააზრებულად შემოვედი 2013 წელს და ნამდვილად არ იყო ადვილი ბევრი მიზეზის გამო, როცა იყო ალტერნატივა, შეგიძლია გამარჯვებულ გუნდს შეერთებოდი. ხო ეს არ გავაკეთე, გააზრებული ნაბიჯი გადავდგი. და ძალიან ბევრი რამ მომწონდა, მაგრამ იყო საკითხები, რომელიც არ მომწონდა ნამდვილად. და დაწყებული რიგითი პარტიის ამორჩევლისგან და დამთავრებული მიხეილ სააკაშვილით წლების განმავლობაში საუბრობდით, რომ რაღაცა მანკიერება წარსულს უნდა ჩავაბაროთ. მიხეილ სააკაშვილის წარსულს უნდა ჩავაბაროთ. მანკიერებაზე ვგულისხმობ, რომელიც უკავშირდება მოსმენებს, ფარულ მიყურადებას, შანტაჟს, სიბინძურეს და ასე შემდეგ, რომ გარკვეული შეცდომები მძიმე, რომელიც ნიკა თქვენ არ უშვებთ იმას, რომ თუნდაც ეს ჩანაწერი შეიძლება და ყოფილიყო გავრცელებული მოქმედი ხელისუფლების მიერ, ამას არ უშვებთ საერთოდ გამოსვლა. და მე ვჯერა, რომ თუ კი რამე მიპირისპირდება და არავინმე, არის ის მანკიერება, რომლის დამარცხებასაც ჩვენ ახლა მოვახერხებთ. მე რა შეიძლება ვისი გავრცელებულია, ხო? როდესაც მე დანამდვილებით ვიცი, გიორგი, რომ ცოცხალი ადამიანები და ეხლა რახან ეს განცხადებები კეთდება და კეთდება აპლომბით და ვიცით და კიდე ვურთხილდებით ბევრ რამეს, იმიტომ ჩვენთვის არჩევნებში გამარჯვება და ვიღაცის დამარცხება ეს ხო არ არის ამოცანა პარტია უნდა გავაძლიეროთ და ბევრი შრომა მოგვიწევს და არ იქნება ეს ადვილი ამ ყველაფრის შემდეგ სიმართლე ვთქვათ, მოდით. არც ერთი მხარისთვის, ვინც არ უნდა გაიმარჯვოს, ძალიან რთული იქნება და დიდი ძალისხმევა დაგვჭირდება, ხო? როცა ვიცი რომ ეს ადამიანები თვენახევრის განმავლობაში ამ აუდიო დაჩეხილ მიჩეხილ ჩანაწერებს ატარებენ აქეთ-იქით. თქვენ ეხლა გინდათ მე ვთქვა, რომ სუსმა გაავრცელა, სუსმა თუ გაავრცელა, ეხლა ღმერთმა დამიფაროს ეს ვაკადრო ამ ადამიანებს, რომ სუსმა მიაწოდა. ამიტომაც ამ ვერსიას თავშივე გამოვრიცხავ. ეს არის ისეთი მე თქვა.
ცოტა უფრო მსხვილ სურათს შევხედოთ იმ მომენტიდან, როგორც კი თქვენ გახდით პარტიის თავმჯდომარე, დაიწყო გარკვეული პროცესები, შემდეგ აქციები, შემდეგ თქვენ ციხეში ყოფნა, იქიდან გამოსვლა. შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიკური თვალსაზრისით თქვენს წინაშე არსებული რთული პრობლემების გარღვევის კვალდაკვალ ეს იყო, ასე ვთქვათ, თქვენი პოლიტიკური აღმასვლის პერიოდი. 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებამდე მე ასე მეჩვენება, რომ ეს ტრენდი იყო აღმავალი, ასე ვთქვათ. 21 წლის თვითმმართველობის არჩევნებში მოხდა რაღაც, რომლის შემდეგაც თქვენი პასიურობის ხარისხი, ან უბრალოდ თქვენ უფრო მეტად გაპასიურდით, პოლიტიკურ პროცესშიც უფრო ნაკლებად იყავით ჩართული, თითქოს თქვენი როლი და ფიგურა უკანა პლანზე გადავიდა, მათ შორის თქვენივე ძალისხმევით. რას დაუკავშიროთ ეს ყველაფერი? ეს ის მომენტია, როდესაც საქართველოში ჩამოვიდა მიხეილ სააკაშვილი და როდესაც ის აღმოჩნდა უკვე საპატიმროში. არა, განსაკუთრებით გეთანხმებით, ნაწილობრივ მე აღარ ვაპირებ, რომ არ დაგეთანხმოთ იმაში, რის მჯერა 2022 წლის დასაწყისიდან ბუნებრივი განსაკუთრებით 24 თებერვლიდან მას შემდეგ რაც უკრაინაში შეიჭრა რუსეთი პრაქტიკულად ჩვენ ქუჩის საპროტესტო აქციებზე მოგვიწია უარის თქმა და მანამდე არაერთი ქუჩის სხვადასხვა ტიპის მასშტაბის აქციები გაგვიმართავს, მაგრამ უცბად გიპასუხებთ რა. სად ვიყავი? კი, ძალიან დიდი ხარისხის აი შიდა ის პრობლემები, რომელსაც თქვენ ვერ ხედავდით და ბევრ მათგანს მეც ვერ ხედავდი, არსებობდა ამ პარტიაში. რატო არსებობდა? არა იმიტომ, რომ ნიკამელია წარწმუნებდნენ ამა თუ იმ გეგმაზე ხორცის შესწმას და ნიკამელია როგორც ძლიერი პარტიული ავტოკრატი ჩაგრავდი ვინმეს ლიდერებს და ბრძოლის ასპარეზს არ ვაძლევდი, ხო? ვიცი ხა თუ რამე შეურაცხყოფილად მაგზნობინებს თავს, აი ეს არის, როდესაც ადამიანები საუბრობენ, ბრძოლა უნდა და ისინი ვერ იბრძოდნენ. თუ ეს 22 წლის დასაწყისიდან იგრძნობოდა, ამ ადამიანებთან რატო არ გაარკვიეთ თქვენ თავად ეს ურთიერთობა, რატო მიიყვანეთ საქმე, როცა ახლა უყენებთ ამ პრეტენზიას? საპარლამენტო ფრაქცია ახსენეთ, ხო, ეხლა რამდენიმე დეპუტატის გარდა ეხლა ნამდვილად უბრალოდ აქტიურობას ვერ ხედავ და ამ გამარჯვების შემდეგ დაგეგმეთ რამე აქტიურობა და ასე შემდეგ და ამ ხალხმა ჩაშალა, რომ აი უფრო ნათელი იყოს. აი თქვენ თქვით, რომ 22 წლის დასაწყისიდან ერთი იყო უკრაინის ფაქტორი, მაგრამ იმის შემდეგ შედარებითი პასიურობა ამ ხალხის ბრალია, რომელიც შიგნით იყვნენ და დესტრუქციას გიწყობდნენ. მიმდინარეობდა პროცესი, როგორც უკვე ახლა ჩანს, შესაბამისი მომენტის მოძებნისთვის იყვნენ როგორც ჩანს მოწადინებულნი და დროს ამაში ხარჯავდნენ. ანუ შეთქმულებას ამზადებდნენ უკვე 22 წლის დასაწყისიდან. არა 2020 წლიდან, ჯერ კიდე 2020 წლიდან ვანო მერაბიშვილი. ჯერ ბატონი კეზერაშვილი აქ მონაწილეობას არ იღებს. ახლა ბატონი კეზერაშვილი და ბატონი ვანო მერაბიშვილი ერთი მთელი არის და ამაზეც თუ გნებოთ ვისაუბროთ, ხო? ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით პარტნიორები არის. ბატონი მერაბიშვილი დიახაც როდესაც გდანში მაშინ როცა სერიოზული შანსი იყო არჩევნებში გამარჯვების და დათო კეზერაშვილის მოუბრუნდები არ მინდა რომ იქიდან გამოვარდეთ და იცი შეგიძლიათ ბევრი მისაუბრია უბრალოდ ამის შემდეგ ვანო მერაბიშვილს მომენტი ვერ გამონახა რომ ეს შეტევა წამოეწყო მერაბიშვილს მოუბრუნდებთ ერთი დაუბრუნდეთ 21-22 წლის თებერვლიდან დაიწყო ეს არასწორია მე მინდა ვთქვა რამდენიმე უპირატესობა რომელიც ჩემი აზრით თქვენ როგორც პოლიტიკურ ლიდერს გეკავშირდებოდათ ქართულ პოლიტიკაში ოპოზიციურ ფლანგზე პირველი მათ შორის იყო უნარი და შესაძლებლობა თავად ნაციონალური მოძრაობის ტრადიციული ამომრჩევლის საბაზისო ამომრჩევლის მიღმა, ანუ მიხეილ სააკაშვილის ტრადიციული მხარდაჭერის ნაციონალური მემკვიდრეობის მიღმა, ახალი ტიპის მხარდაჭერა მოგეპოვებინათ და ამ მხრივ თქვენი ეს გარკვეული დისტანცირების მცდელობა ნაციონალური მოძრაობის წარსულის ნეგატიურ მხარეებთან და ასე შემდეგ, პირადად ჩემთვის ტექნოლოგიურადაც სრულიად გასაგები იყო, ხა მორალურ პოლიტიკურზე არ ვლაპარაკობ, ჩემი განსაჯელი არ არის. და მეორეს იყო პარტიის გარეთ ალიანსების ფორმირების უნარი. ჩვენ ეს ვნახეთ და მე შემთხვევით არ ვახსენეთ თვითმმართველობის არჩევნები 21 წლის, როდესაც თქვენ თბილისის მერობის კანდიდატი იყავით და რამდენიმე მსხვილმა ოპოზიციურმა პარტიამ თანადგომაც გამოგიცხადათ ერთ კოალიციად შეიკარით საარჩევნო პირობითად, ასე ვთქვათ, აი ხაზარაძე ვიცემერობაზე დათანხმდა თქვენი მერობის პირობებშიც ეს თავისთავად იყო რაღაც მნიშვნელოვანი უცნაური და იშვიათი მოვლენა ქართულ პოლიტიკაშიც და თქვენ ეს არჩევნები
წააგეთ მიხეილ სააკაშვილი. ანუ პეტრე ცისკარიშვილის, ბოტკოველის, ხაბეიშვილის ყველაზე საუბრობთ. მიხეილ სააკაშვილის ფაქტორი, როგორც ამ პარტიის მოქმედებაზე მნიშვნელოვანი და გამსაზღვრელი გავლენის ფიგურა. ამ შემთხვევაში თქვენთან მიმართებაში არ მოქმედებდა საერთოდ ეს როლი რო წარმოვაჩინოთ. აი მაგალითად სააკაშვილი რო ჩამოვიდა თქვენ როგორც მისი მთავარი დასაყრდენი წესთუნა ყოფილიყავით ნაცმოძრაობის თავმჯდომარე. იყავით ინფორმირებული რომ ის ჩამოდიოდა? მადლობა. თუ არ იყავით, რას რითი ახსნით იმას რომ სააკაშვილმა თქვენ საქმის კურსში არ ჩააგდო? მე ვფიქრობ რომ ვინ იყო ინფორმირებული მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლასთან დაკავშირებით ამას ნათელს მოფენს თავად მიხეილ სააკაშვილი, როდესაც მას ამისის შესაძლებლობა ეს მის ნაწილში თქვენ თუ იყავით მიეცემა, ხო? ეხლა მე მithქვამს და ახლაც ვიტყვი, ეხლა პირველად არ მიწევს ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. ბუნებრივია ამ მისი ჩამოსვლის თაობაზე ინფორმაცია არ ქონდა. არ ქონდა და არც ის ვიცი ვის ქონდა. მიხეილ სააკაშვილი თქვენ ბუნებრივად არაშუაშია. აი რაშუაშია გეტყვით, უყურეთ მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლის მომენტზე ბევრი ფიქრობს. ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული მომენტი. ვისაც თუ ენდობოდა ვინმეს აი ის უფრო მაინტერესებს და ამ ყველაფერს ნათელს ამ შემთხვევაში თქვენზე ვსაუბრობ მომავალი ამ ძიმე მდგომარეობის გათვალისწინებით, ხო? ეს უფრო საინტერესოა. ვინმეს თუ ენდობოდა და დღეს ეს ძიმე მდგომარეობა მნიშვნელოვანი პოლიტიკური თარიღი და მოვლენა არის, ხო, უახლეს ისტორიაში. მიხეილ სააკაშვილი გამოცდილი პოლიტიკოსია, მას მოუწია წინაღობის მიუხედავად, მათ შორის უკრაინაში შესვლას, ანუ გარკვეული გამოცდილება ამ ხრივაც დაუგროვდა და იცის რამდენად მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნებოდა მისი მამობილიზირებელი ფაქტორის გარდა ადგილზე ხალხის მხარდამჭერების სისტემური ორგანიზება. თქვენი საქმის კურსში არ ჩაყენება. ამას არ ნიშნავს. რაზე მეტყველებს მისი მხრიდან. იმიტომ რომ მან ეს რისკები ძალიან გაზარდა მისაწინააღმდეგო. მან ასე შესაძლებელია პირიქით ფიქრობდა, ხომ? რომ თუ კი ეწოდინებოდა ბევრ ადამიანს, ამის თაობაზე და ასეც არის ყოველთვის ნებისმიერ სფეროში საქმიანობისას იცის 7-8 10 ადამიანმა არის მეტი შესაძლებლობა რომ ეს გავცელდეს, რაც არ უნდა ერთგული იყოს 10-ვე და 20-ვე ადამიანი. ესეც ხომ არის? მის პარტიაზეა ლაპარაკი, მისი პარტიის თავმჯდომარეზეა ლაპარაკი. ამოცანაზე რომ შემოვა ეს ადამიანი, ან დაპატიმრებას გადაურჩეს, ან მიაღწიოს გათავისუფლებას. პროპაგანდა მუშაობდა. რაც ორგანიზებული ხარდაჭერის გარეშე ვერ მოხერხდა. პროპაგანდა მუშაობდა, როგორ თქვენც ალბათ წაგიკითხეთ, მოგისმენიათ, რომ მიშა ჩამოიყვანა და ამ მდგომარეობაში ასე თქვათ არის ხო ახლა მე სრულიად საპირისპირო კითხვაზე მიწევს საპირისპირო პასუხის გაცემა მეც ძალიან მაინტერესებს და მეც მომნით ძალიან საინტერესო იქნება საზოგადოებისთვის მომავალშიც თუ რა მოხდა რეალურად მართლა მაინტერესებს იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა გეგმებს ამ მდგომარეობაში ძირი შეურყია და შეასუსტა როგორც მიდიოდით თუ პირიქით იცით რა მე ვფიქრობ რომ მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა იყო მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტილება ეხლა ვინ იყო მიხეილ სააკაშვილთან კავშირზე ვინ აწვდიდა ამა თუ იმ ინფორმაციას სწორს თუ არასწორს ეს გაირკვევა მომავალში. თუმცა ჩემი პოლიტიკური გეგმები მიხეილ სააკაშვილის ტყვეობაში ჩავარდნის შემდეგ მხოლოდ და ყველაზე მე მიუხედავად იმისა ეხლა ვინ არის სხვადასხვა ფლანგზე ძალიან თამამად ვიტყვი ამ ადამიანების სურვილიც იყო და უკავშირდებოდა ჩვენი ძალისხმევა მის დახსნას მაგრამ მოხდა ისე როგორც მოხდა მინიმალური მხარდაჭერა თუ კი ეს მინიმალურიც არსებობდა საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან და იცით თქვენ საწყის ეტაპზე რა ფასი აქვს ზოგადად საერთაშორისო თანამეგობრობის თანადგომას აი ასეთ მდგომარეობებში ჩავარდნილ პარტიებს გულისხმობ პირველ რიგში არ იყო ეს მხარდაჭერა მაგრამ გადამწყვეტია რა იმიტომ რომ უკრაინაში რო ჩადიოდა ამ შესახებ საერთოდ უცხოეთ მარიცოდა ამ შემთხვევაში ვისაუბროთ უკრაინაში როცა ჩადიოდა თავის პრობლემების დროს მაშინ ის პროცესი საერთოდ არ იყო საერთაშორისო ყურადღების ქვეშ ციხეში აღმოჩნდა სამწუხაროდ მაშინ საერთაშორისო თანამეგობრობის მნიშვნელოვანი ნაწილი უფრო ქართული ოცნების აზრს ითვალისწინებდა
რიგ საკითხებთან მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით, ვიდრე მთელი დანარჩენი საზოგადოების. ეს იყო ძალიან მძიმე შეცდომა და ბევრჯერ მithქვას, მათ შორის თქვენს ეთერში. მათ შორის საელჩოებში აქ ადგილობრივი ჩვენი დიპლომატები, კოლეგები მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა, თვითმმართველობის არჩევნებში, როგორღაც უნდა დაინახათ, მისი მხარდამჭერების, ოპოზიციის მხარდამჭერების უფრო მეტი მობილიზების საფუძველი შექმნა შედეგის კუთხით, იმიტომ რომ ბევრ ქალაქში მეორე ტურების შესაძლებლობა გაჩნდა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყველა ბევრი ფაქტორის ერთობლიობა. ანუ მუხტი აწია, კაცმა თავი ჩამოსვლა. ბევრი ფაქტორის ეს მუხტი ვის უნდა გამოიყენოს? სხვადასხვა ფაქტორის ერთობლიობა გამოიწვია, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ ქალაქში მეორე ტური და ძირითადად, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა იყო მოვლენა, ხო? სამწუხაროა, რომ ის ამ მდგომარეობაში არის დღეს და ჩვენ დღემდე ვერ გადავწყვიტეთ ეს მნიშვნელოვანი საკითხი და უბრალოდ დავა იმაზე, გიორგი, რომ დღემდე რუსული ავტოკრატიის რეჟიმში რატო არის თქვენ მიხეილ სააკაშვილი და ნიკა გვარამია, ხო? და ამის გამო შიგნით ჩხუბის ასე ვთქვათ, განვითარება და პრაქტიკულად კრიზისში გადაზრდა აი ამ ურთიერთობის, ჩემის აზრით, რბილად რომ ვთქვათ, არის უბრალოდ მიუღებელი და იგივე პოლიტიკური პატიმრებისთვის ზიანის მიმყენებელი. იმიტომ რომ 9 ნოემბრის შემდეგ მეწუნეთ, არც მიხეილ სააკაშვილის და არც ნიკა გვარამიას წისქვილზე არაფერი არ დასმულნა. პირიქით მოხდა. მიხეილ სააკაშვილმა პატიმრობაში ყოფნის შემდეგ პრაქტიკულად იგივეს, რასაც საუბრობენ ის ადამიანები, ყოველთვის ირიბად, ჩემის აზრით. თითქოს რაიმეს გაკეთება მეტი შეიძლებოდა და მე არ გავაკეთე. მე კითხავს ისო შეიძლებოდა თუ არა საჭირო იყო თუ კარგად ინტელექტუალურად მიხეილ სააკაშვილმა ასე დამიშვა მე პასუხობ რაც საჯარო ვიცით ხო გიორგი წერილი ვარ წავიკითხოთ ყველას გვახსოვს სააკაშვილის წერილი პარტიისა და მთელი ნაცმოძრაობის ხარდაჭერების მიმართ რომ შექმენით ადგილებზე წინააღმდეგობის შტაბები რაიონების მიხედვით დავიწყოთ დიდი წინააღმდეგობის მოძრაობა დატოვეთ პარლამენტი და ასე განზრახ არ გავაკეთეთ ხო აი ამ პერიოდში მე პირდაპირ გეტყვი ამ პერიოდში მე პროპაგანდა და მათ შორის ის ადამიანები მიხეილ სააკაშვილი მელია შეეკრა კეზერაშვილს ხო და მიხეილ სააკაშვილს ზურგი შეეკარით კეზერაშვილს მაგდროზე ზურგი შეექცია არა ხო და ახლა როცა აწყობთ ყურს ქოთანს აბავენ მეორე მხრიდან ამიტომ სიმართლე არის ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ ხო ან თქვენ საჭირო დარჩათვალეთ ამის გაკეთება იმიტომ რომ შედეგს არ მოიტანთ რისი ჩატრისი აი თუნდაც მიხეილ სააკაშვილის 28 საპროტესტო აქცია გაიმართა და სამწუხაროდ უშედეგო იმ თვალსაზრისით რომ მიხეილ სააკაშვილი დღეს არის პატიმარი სამწუხაროდ და ის რომ არ ვეცადეთ ის რომ არაფერი არ გავაკეთეთ ხო არ მივიღებ მე ამ შენიშვნას არასოდეს საზოგადოება გადაწყვიტოს მე ახლა ერთ-ერთ კოლეგას რომელიც ახლა ფიქრობს თქვენსავით ხო თითქოს შეიძლებოდა კითხვას მე კონკრეტული კითხვა დავუსვი რამდენიმე დღის წინ მქონდა შესაძლებლობა შეხვედრის ერთ-ერთ პარტიის რაიონული ორგანიზაციის ოფისში ძალიან მაინტერესებს თქო აი 60-70 ადამიანი ვისაუბროთ ამ შეხვედრაზე 14 ოქტომბერს ჩემს ადგილზე რო ყოფილიყავი როგორ მოიქცევთ იქნებ გავიგო ერთხელ და სამუდამოდ ხო რაღაცა პოლიტიკის კეთების ხარისხი ხوار შეიძლება ასეთ დონემდე დავაცდა და დავაგდოთ ძირს რომ თვეების განმავლობაში საუბრობდეთ მელია 14 ოქტომბრის აქცია რო დაშალა იმიტომ არის ბიძინა ივანიშვილი მართვის ადამიანებთან და მიხეილ სააკაშვილი პატიმარი კარგი დახან არის ასეთი ხალხი ვისაც სხვადასხვა мотивაციით სურს ამაზე ერთი წლის განმავლობაში ისაუბროს პასუხი რა იყო იცით შენს ადგილზეო ხალხს მოუწოდებდი დასხდომისკენო დავსხდებოდითო და როდემდე დავსხდებოდით ხალხო ეს ციკლი უნდა იყოს ხალხს და ზეგაც ყარად მჯერა იმდეჯერ უნდა გამოვიდეთ ქუჩაში რამდენჯერაც საჭირო გახდება და შესაბამისი პოლიტიკური პროცესი უნდა შექმნათ მანამდე და არა უბრალოდ ცალკე კონტექსტიდან ამოგდებული აქცია დაავანოსოთ კარავი გავხსნათ ეს ყველაფერი კარგია მაგრამ სტრატეგია თავად გასაგებია ხოლო აქცია ვერ იქნება გიორგი სრულად კომპლექსი უნდა განვიხილოთ მაგრამ ვერ მივიღეთ ხა გულახდილად იმას რაიმეს კეთება კი ბატონო ყველა ერთად მოდით ვიტყვი ყველა ერთად მაგაზებიდან ყველა ერთად ვინც წარმოადგენს მეორე ხარეს დავასრულოთ შეიძლება აი ეს და მაგის გაგრძელების საშუალება გექნებათ ახლა გეტყვით აიყურეთ ჩვენ ლაპარაკობდით კოალიციურ ურთიერთობებზე მე ვთქვი რომ რაღაც ეტაპზე თქვენ ძალიან დიდ პლუსად მოჩანდა დავუშვათ ლელოსთან ხოშტარიასთან ზურა ჯაფარიძესთან სხვებთანაც ესე ვთქვათ რაღაცა ტიპის ერთობლივი კოორდინაცია
რამაც აი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ რატომ მოკვდა ეს ისტორია საერთოდ? აი მე ვცდილობდი აი დღეს ვფიქრობდი და ვერც გავიხსენე სურათი რომ თქვენ იმის შემდეგ სადღაც ერთად გამოჩენილიყავით. აი მაგალითისათვის სხვა რამესაც გეტყვით ან თუნდაც თემატური ტიპის აქტივობის დღეს წალენჯიხაში მაგალითად ხო მე მინდა რომ აღვნიშნო ეს რომ ანი წითლიძე იყო და წალენჯიხის მერი და პირველად საქართველოში თვითმმართველობის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტით კლასელების თბილისში რატო აღარ გააგრძელეთ ამაზე საუბარი? ან სხვა რამეს გეკითხეთ, ეს კოალიციის ტიპები, სხვა პარტიების ლიდერები რატომ აღარ გელაპარაკებოდნენ? იმიტომ ხომ არა რომ ჩათვალეს რომ ნაცმოძრაობის რეალური ლიდერი თქვენ კი არ ხართ, რის მიღწევასაც თქვენ ცდილობდით იმ დანარჩენი წლების განმავლობაში, აი ამ ასე ვთქვათ აზრის ჩამოყალიბებას და გამოსხივებას, არამედ მიხეილ სააკაშვილი. სავსებით არა, გიორგი, რაზე ვკამათოთ? მიხეილ სააკაშვილი ციხეში და ტყვეობაში სულის მოცემულობას და ვერც უფასო საბავშვო ბაღებში კვებაზეც დიდი ხანი ვერ ვილაპარაკებს. მაშინ გამოდის რომ ახლაც მიხეილ სააკაშვილია პარტიის ლიდერი და თქვენ ალტერნატიულ პროცესს ვერ გეტყვით. ადამიანი დამფუძნებელი არის მესამე პრეზიდენტია თუ უბრალოდ რიგითი წევრიც რო იყოს მომავტალ მდგომარეობაში რომ დიცესრის გვიცვლის რა თქმა უნდა და ეს თავისთავად ცხადია, მაგრამ პოლიტიკურ პროცესს პირველი შემთხვევაა, როდესაც უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში 2022-23 წელი კალენდრის მიხედვით არ არის არჩევნები და არ იყო ამათ დამატებითი დაღი დაასვა. აბა 2022 წელს არჩევნები ხო ხო მოუწოდეთ რიგარეში არჩევნებისთვის ერთად ვიბრძოლოთ. აი მაგალითად ხაზარაძევის თან ყველაზე კაი ურთიერთობა ჰქონდათ. რატო ვერ აიყოლიეთ ამ კოლეგიალური ურთიერთობა მე ახლაც მაქვს პოლიტიკური პარტიის ლიდერებთან, მაგრამ არის ფაზები, სადაც ყველაფერი ისე არ არის როგორც თქვენ ახლა აღწერეთ ხო და რიგარეში არჩევნები ფაზა რო არ არის მაშინ უნდა მოიპოვოთ არჩევნებია რა ისეც მოპოვებულია 23 ნოემბრამდე აქციები მუდმივი იყო აი გახსოვთ ხალხური აქციები ვერ გაიხსენებთ და თავად იმ დროინდელი ლიდერები სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს საუბრობდნენ რომ არ იყო სამწუხაროდ ის რაც მათ სურდათ მაგრამ ეხა ნიჰილიზმში ჩავარდნა დეპრესიაში ჩავარდნა რომ არაფერი ჩვენ არ გვეშველება არის ის რაც ის ბოლო ერთი წელი თქვენ ხო არ ჩავარდით თქო ამ დეპრესიაში იმიტომ რომ აღარ ჩანდით გიორგი ყველა ერთად რო აიღო ის ადამიანი ჯამში რომ გაერთიანო იმის 20% ქუჩის აქციების და დემონსტრაციების მიმართულებით და ბიძინა ივანიშვილისთვის კრიზისის შექმნის თვალსაზრისით არ გაუკეთებიათ რაც მე უკანასკნელი წლების განმავლობაში იგივე სხვა ადამიანებთან მათთან ერთად და ხშირ შემთხვევაში არა მაგრამ რამდენიმე შემთხვევაში დიახაც სოლო პოლიტიკური აქტივობით გავაკეთე ხო და გრიგოლ ვაშაძე როდესაც პარტიის თავმჯდომარე იყო მე გრიგოლ ვაშაძეს საყვედურს ვეუბნებოდი ბატონო გრიგოლ თქვენ რატომ არ აქტიურობთ მე რატომ ვარ უფრო აქტიური მე რატომ ჩავარ უფრო აქტიური და თქვენ რატომ არა ხართ აქტიური იმიტომ გრიგოლ ვაშაძეს ჩემისადმი თქონდა სხვა საქმეები შესაძლებელი და იმის მაგივრად რომ მე საყვედურა მისთვის პირიქით ხო ხელს უწყობდი თუ ვინმეს უნდოდა რაიმეს კეთება და იმიტომ ვახსენე ამ კონტექსტში დეპუტატები პარტიული თანამდებობის პირ ესე იგი ანუ ნიკა მელიას ქონია პარტიაში იმხელა გავლენა საშინელი სურვილი იყო ამ ლიდერებში და მე ვაკონსერვებდი მათ ასე ვთქვათ მოქმედებებს არა მიხეილ სააკაშვილის არის გიორგი ბოლო 5 წლის განმავლობაში ქონდა ეს გავლენა და უყურეთ ზოგადად არა მარტო პოლიტიკაში პრობლემა არის მარტო თქვენ ახლა ამბობთ თვითონ დათო კეზერაშვილის დათო კეზერაშვილს ვანომერაშვილს და იმებს გიორგი დათო კეზერაშვილი იანვრისათვის თვითონ თქვენ ქონდათ მცდელობა ბოლო წლების განმავლობაში ნიკა მივად არა ხო იმიტომ უნდა გაპასუხებინოთ ეხლა კითხვას დავსვა თქვენ ცდილობდით ბოლო წლების განმავლობაში ამ პარტიის რეალურ ლიდერად შემდგარი. აგინდათ ეხლა რომ დამაპირისპირო. არა კითხვას გისვა. რომ მიხეილ სააკაშვილი რო ჩამოვიდა და ტეობაში აღმოჩნდა სხვა ოპოზიციური პარტიის ლიდერები დარწმუნდნენ რომ რეალური პარტიის ლიდერი არის მიხეილ სააკაშვილი და ისინი ნაციონალიზმის და აღარ თანამშრომლობა ვერ გავიგე ლოგიკა. არა ლოგიკა არის ამაში იმიტომ რომ ის მე თქვენი თანამშრომლობა არ მინახია. და თანამშრომლობა კი არა პირიქით ჩემი რჩევა და რეკომენდაცია იყო რომ თქვენ როგორც მცირე ზომის პარტიები ჯერჯერობით გახდით მომდევნო თვეებში უფრო
უფრო თვითყოფადები შეიძინეთ თქვენი ელექტორალური ზალა. ეს იმათი გასაკეთებია გასაგებია. ამ დროს და ჩვენ რატო და გეუბნებით, იმიტომ რომ დაახლოებით თებერვლის თვიდან სხვადასხვა მიზეზების გათვალისწინებით კიდევ პრაქტიკულად დაიწყო ბრძოლა ბატონ ეხლა ვარ მის დაფუძნებელ ტელევიზიაში და პატივცემ ამ საქმეს რომელსაც აკეთებს ნამდვილად და ეს გახდა ჩემთვის დიახაც ნაბიჯის გადასადგმელად ძალიან ხელშემწყობი ფაქტორი როდესაც მე მას შევხვდი ციხიდან გამოსვლის შემდეგ როცა მან გამოთქვა სურვილი ხო მან დაიწყო ეს ბრძოლა სურვილი თქვენს მიერ გამოითქვა მე როგორც ვიცი გიორგი ეხლა რატომ უნდა ვიკადროთ ის თქვენ გონიათ ეხლა მე ციხიდან გამოვედი გამოთქვი სურვილი დათო ტელევიზიაში მინდა ნახო მე როგორც ვიცი და ვინ გითხრათ გიორგი რატო აკეთებთ ასეთ განცხადებას თავად დათო კეზერაშვილს ისე დაგაკავშიროთ მას მე გამოთქვი სურვილი დათო კეზერაშვილთან შესაძლოა ეხლა პირველად მესვის ამ ვერსიის გაობაზე თუმცა ხო არის რაღაცები არ უნდა ვიკადროთ მართლა ხო თქვენ შეხვდით ისაუბრეთ პარტნიორობა თქვენი შედგა ამ ადამიანმა იანვრის თვიდან თებერვლის თვიდან დაიწყო ის რაც დაგვირგვინდა 9 ნოემბერს უკვე ვანო მერაბიშვილთან ერთად თქვენ თუ გჯერათ რომ 9 ნოემბრის განცხადების გაკეთება შედგებოდა აი ეს რაღაცა ბრიფინგი თუ ამ ყველაფერს უკან ვანო მერაბიშვილი და კეზერაშვილი არ იდგებოდა მე უბრალოდ ვერ დაგეთანხმებით და დაგიმტკიცებთ რომ ეს ასე არ იყო ისევე რომ 2016 წელს ვერ მოხდებოდა ის რაც მოხდა უკან თუ არ იდგებოდა დათო კეზერაშვილი ხო აქვე მეუბნებიან კი ბატონო როდესაც იცი და დათო კეზერაშვილი როცა რაღაცაში გეხმარებათ პარტიას მაშინ კარგია და ვერ ეცუდებ რა პაპატიეთ ეს ხვალდა ზეგი ნებისმიერ ადამიანს ხო ნებისმიერ ადამიანს დავით კეზერაშვილის ისეთი რის გამოც მოვიდა კონფლიქტში ნებისმიერ ადამიანს მეტი ნათელი შევიდა ხო სიტუაციაში თავიდან შეეხმიანეთ ერთმანეთს კი ბატონო დაუშვათ ის შეგეხმიანათ შემდეგ თქვენ ჩამოხოდით თქვით რომ პარტნიორობაში ვარ მეტ მკაფიობა შევიტანოთ რა მოთხოვნები რა ნაბიჯები გადაიდგა მისი მხრიდან ისეთი რომელიც წინამდებობაში მოვიდა თქვენს შეთანხმებულ საპარტნიორო თემატიკას მე დავინახე საფრთხე ან ეს პარტია გადაიქცევა პოლიტიკური ორგანიზაციიდან ან ნახევრად ბიზნეს ორგანიზაციად ან თრიად ბიზნეს ორგანიზაციად დავინახე ეს საფრთხე ხელშესახები არაფორმალური გავლენების ძალიან დიდი დოზით თანაც შემოტანის და დავინახე ეს ყველაფერი და მათი ასე ვთქვათ გზები ბატონი მერაბიშვილის და ბატონი კეზერაშვილის გადაიჯაჭვა და მათი კანდიდატია ახლა ადამიანი რომელიც კადრულობს ყველაფერს ძალიან დასანანია და მე ვფიქრობ რომ გავაწლები და ის თავად მიხვდება რომ ასე არ უნდა მოქცეულიყო ამ კამპანიის განმავლობაში და საერთოდ ეს ნაბიჯი არ უნდა გადაედგა დიახაც და როდესაც ამაზე ვსაუბრობ რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში თუ კი თანამშრომლობდა ხვალ და ზეგას ნებისმიერ ადამიანს აუცილებლად ვეტყვი რომ კი ბატონო თქვენ თუ რაბე შეგიძლიათ ორგანიზაციის გაძლიერების მიმართულებით გააკეთოთ ხოლმე მესალმები მაგრამ როდესაც გაკონტროლებას როცა დააპირებთ გიორგი ხო იქ ნამდვილად სერიოზული პრობლემა შეექმნება და დათო კეზერაშვილი 2015 წლამდე ეხმარებოდა ნაციონალურ მოძრაობას მაგრამ 2016 უბრალოდ რომ სხვა ეთერში თქვით რომ ნაყოფიას გადაყენება არა ნაყოფიამდე გიყვებით კიდევ ეხლა მნიშვნელობას ხო თქვით ცოტა უფრო მეტი კონკრეტიკა 2015 წლამდე ნაციონალურ მოძრაობას ეხმარებოდა დათო კეზერაშვილი თუ არ ეხმარებოდა ედგა გვერდში ედგა 2016 წლის შემდეგ რა გააკეთა ნავინახეთ რომ მე დაწუნებული ის ვერ შედგებოდა ის რაც მოხდა რომ ამდგარიყო ეს ადამიანი მაგრამ მას შემდეგ ჩაიარა წლებმა და მოვედით 2021 წლამდე სამწუხარო დავინახე ხელშესახები არა კონკრეტული მოქმედება რომელიც მიზნად ისახავდა პარტიის არა გაძლიერებას არა დასუსტებას წარმოვიდგინეთ როდესაც შენ უკვე თანამშრომლობა აღარა გაქვს ამ ადამიანთან რეალური პრაქტიკულად რეალური თანამშრომლობა უკვე აღარ ქონდა იანვრის თვიდან 2022 წლის ხო ამ დროს პარტიაში პარტიის გაკეთების მცდელობას აქვს ადგილი ხო პარტიაში პარტიის გიყვებით აფუძნებს ისე რომ მე პარტიის თავმჯდომარედ არ მახსოვს როგორ იანვრის თვეა თუ თებერვლის თვეა შემეშლება ეხა კონკრეტულად ერთი თვე აზა ანტიკორუფციულ ორგანიზაციას, რომელსაც ანტიკორუფციულ ორგანიზაციას არქმევს, თავისთავად შინაარსი არ არის ეხა ცუდი, ხო, არიან არჩევნებრივი ახალგაზრდებიც მუშაობენ, მაგრამ დიახაც ეს იყო პარტიაში პარტიის გაკეთების მცდელობა, როდესაც შენ პარტიაში შენი არაფორმალური გავლენით აფინანსებ რაღაცა ორგანიზაციას, რომელიც ხსნე ორგანიზაციაში ანტიკორუფციული და ამის თაობაზე პარტიის თავმჯდომარე საქმის კურსი არ არის.
ანტიკორუფციული მოძრაობა მანამდე რო იყო დაარსებული, თქვენ ინფორმირებული ხართ, ანუ ვასო ურუშაძე სხვები მანამდეც არსებობდნენ. არა, ვასო ურუშაძეს არ ვეხები ხა და ამ ორგანიზაციას ვსაუბრობთ. შემდეგ ხაბეიშვილი თქვენს მიერ წარდგენილი ახალი წევრი გახდა, რომელშიც მას დაევალა ანტიკორუფციული საქმიანობა. იქიდან იწყებს გავიგეთ, მაგრამ ეს ადამიანი იმ პროექტის განხორციელებას, რომელსაც ჯერა რომ ვერ განახორციელებს და მისი პოლიტიკური ხაბეიშვილი ვერ განახორციელებს ანტიკორუფციულ მონიტორინგს. განისtis, იმიტომ რომ ამ გზაზე სიმართლის გარეშე ანტიკორუფციული მოძრაობა ნაციონალური მოძრაობის ალტერნატივა შეიძლებოდა ყოფილიყო ან პირთვი შიგნით რაიმე? გიორგი, ახლა როცა პარტიას ყავს თავმჯდომარე და როდესაც და თავად საუბრობენ, ხო რომ ლოჯისტიკურად გვეხმარებოდნენ და გვაფინანსებდნენ და მე მქონდა საუბარი ბატონ კეზერაშვილთან ამასთან დაკავშირებით. როდესაც ეს იხსნება ანტიკორუფციულ საქმიანობა თქვენს ხელს რაში გიშლიდა? თქვენ ხო პარტიის ლიდერი იყავით და ყველა ეს წარმატება საკუთარ თავზე შეგეძლოთ მიგეცემთ. თუ ხარჯავ ადამიანი, როდესაც უნდა დაასუსტო პარტიის თავმჯდომარე და ორგანიზაცია. რაშუაშია თქვენი დასუსტება იმას აძლიერებს ანტიკორუფციული ინტერესებს. არა, ხო რაშუაშია მედიას და სხვებს უჭირდება ესეთი ხალხი, რომელიც ამ მონიტორინგს აწარმოებს დოკუმენტებს კარგი, ეხლა მალაბარაკე დავიგე რომ დათო კეზერაშვილის ტელევიზიაში ვარ, მაგრამ არა ვერ გაიგეთ, იმიტომ რომ კეზერაშვილი არაფერს შუაშია, მე კითხები 9 ნოემბერს რაც მოხდა ამ ადამიანმა დაგეგმა და რა დროს გადაიკვეთა ეხლა ვანო მერაბიშვილის ინტერესი თქვენს მიმართ უკმაყოფილება ჩვეულებრივ რიგით ნაციონალურ მოძრაობებში თქვენ არ გიგრძნეთ მთელი შემოდგომის განმავლობაში რა მიმართულები არც სოციალურ ქსელებში არც ზოგადად რა მიხეილ სააკაშვილი არის მეტი აქტივობის შემოდგომაზე უფრო მეტი ვისგან გასაგებია ვისგან ხაბეიშვილისგან მე ეს კრიტიკა თქვენს მიმართ საერთოდ არ გამიგია იმ ხალხისგან გავიგე ამორჩევლებისგან მისაღები და ვერ იქნება ამორჩეველი კმაყოფილი სანამ ეს რეალობა ძიმე არ შეიძლება ამ ადამიანებისგან რომლებსაც ხელეწიფებოდათ გიორგი რეალური პოლიტიკური ნაბიჯების გადადგმა მათ შორის ჩემთან და თან ინიციატივით მაინც გამოსულიყვნენ ამ ადამიანებისგან მიუღებელია ნამდვილად და დაასტურდება უკვე კონკრეტული ფაქტები თუ არაფერი საერთო არ აქვს თუნდაც გულწრფელ წუხილთან რომელიც გულწრფელ ნაციონალურ მოძრაობის ამორჩევლს აქვს და ეკნება მანამ სანამ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი არის იქ სადაც არის და სადაც არ უნდა იყოს და სანამ მიხეილ სააკაშვილი არის ის არ უნდა იყოს და აი აქ რა უყოთ ახალი ტაქტიკით ბიძინა ივანიშვილს და რუსეთს ბატო ამდენ კითხვებს ვსვამთ, პასუხობთ. მე რაც არ უნდა ვთქვა ახლა, თქვენ შეიძლება არ დამეთანხმოთ, ოღონდ საჯარო ხმებაზე არ არის კითხვას გისვათ კონკრეტულად სიმართლე გითხრათ მე ვერ გავიგე ანტიკორუფციულ სფერო როგორ უნდა გადაეტრიალებინეთ მართლა ვერ გავიგე მაგრამ ეს ჩემი ართმა მაყურებელმა შეაფასოს პარტიის თავმჯდომარე უნდა იცოდეს მე ზუსტად ვიცი პარტიის შიგნით და ვიცი ძალიან ბევრი ქართული ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერის კრიტიკა თქვენს მიმართ ხო არასაკმარისი მოქმედების გამო ანუ რა საერთოა კეზერაშვილი და ვანო მერაბიშვილი შეეშვით ახლა ამ კეზერაშვილს და მერაბიშვილს იმ გუც თქვენ რომ თავმჯდომარე ხელახლა თუ გახდებით, როცა გახდებით, ამ ტაქტიკაში რა შეიცვლება ისეთი, რომელიც იმ უბრალო ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერს გადაცემა ესე არ მიყავთ ხოლმე, აცდით. არა, იმიტომ რომ არ გინდა თუ ვისაუბრო, გასაგებია თქვენ. პასუხსველი თქვენგან. პასუხს რასელი, გუწველი, ამორჩეველი, არა თუ წუხს ძალიან განიცდის გიორგი და მუდამ ასე იქნება, სანამ ძიმე რეალობა არ შეიძლება, მაგრამ ხარით ხო მაგ საშუალებას გაძლევთ თქვენ კიდევ უბრუნდებით იმ. კეზერაშვილი, მერაბიშვილის ამ პროექტთან. გავიგე, გეთანხმებით და გადავდეთ გვერდზე. არჩევნებია ამ ადამიანებს ორ დღეში ხალხმა უნდა მოწეთ ხმა ინტერესი არც ბატონ ივანიშვილი იგივე ადგილზია არც ბატონ მერაბიშვილი რუსეთი იგივე ადგილზია ინტერესი არის ამ ორ ფაქტორს როგორ შეასრულებთ როგორ შევხვდით მე მგონია რომ პოლიტიკური ელექტორალური ზრდის და მასშტაბის პოტენციალი იმ დიდ ჯგუფს გაცილებით დიდი აქვს ვიდრე დღეს კეზერაშვილი მერაბიშვილის ჯგუფს მე ვფიქრობ რომ თქვენ როდესაც საუბრობთ ერთობაზე რაც არაერთხელ შემდგარა ვისურვებ რომ შინაარსის გარშემო იყოს და ასეც იქნება მომავალში ეს არის ძალიან კარგი ცალკეული პოლიტიკური ლიდერების გაერთიანება არა ერთად მაგრამ პირველ რიგში ჩვენ თავში ხო ვახსენე შიგნით პარტიის შიგნით ჩამოყალიბდეთ გამარჯვების შემდეგ როდესაც სწრაფ ცვლილებებს განახორციელებთ და შევთანხმდებით სამოქმედო გეგმაზე, რომელიც დაუკავშირდება ქვეყნის ამ კრიზისიდან გამოყვანას და მიხეილ სააკაშვილის და ნიკა გვარამიას გათავისუფლებას და ეს გეგმა ჩემი სურვილია უკვე პარტიის
დიახაც კონსენსუსის საფუძველზე მიღებული გადაწყვეტილება გავაცნო ფართო საზოგადოებას იმ ადამიანებს ვისაც ვისურვებ რომ ამ ბრძოლაში და ამ ბრძოლის ფეხბურთში ჩვენთან ერთად იყოს და ჩვენ ვიყოთ მართან ერთად და არ გამოვიდა გიორგი ის რაც მე თქვენზე მეტად მინდოდა და ან თქვენ ჩემზე მეტად გინდოდათ მაგრამ ახლა მუდმივად საუბარი იმაზე რომ არ გამოვიდა შემოდგომაზე ახლა აღარ ცადო ფაქტორები რა შეიცვლება თქვენ გულისხმობთ რომ ეს ხალხი რო აღარ შეგიშლით ხელს მაგიტო არა მე თქვენსკენ ვარ ამ შემთხვევაში ვარ ბაზუსტი მანამდე იმიტომ არ გამოვიდა რომ თქვენ როგორც ახსენეთ, ბევრი ხელშემშლელი ყავდათ პარტიის შიგნით. ესე გავიგე. თავარი მნიშვნელოვანი ჩემთვის რაც არის და რა საფრთხესაც ხედავ ახლა კეზერაშვილ მერაბიშვილის შემთხვევაში. მე მგონია რომ ჩვენ თუ საზოგადოებრივი ჯგუფების განსხვავებული ოპოზიციურად განწყობილი ელექტორატის ერთობა ვერ მოვახერხეთ, ეს არის ძალიან დიდი ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელი გაცილებით ვიდრე მხოლოდ პოლიტიკური რამდენიმე ლიდერი გააერთიანო. მე ვხედავ სერიოზულ წინაღობას აი ამ არაფორმალური, არადემოკრატიული მეთოდებით პარტიის ხელში ჩაგდების მცდელობა თუ კი დასრულდება წარმატებით რომ ეს ვერ მოხდება ამ საზოგადოებაში ეს ვერ მოხდება არჩევნებს არ გულისხმობ მაგრამ თელი არჩევნებით უნდა ირჩიონ ხაბეიშვილი თქვენ წინ აღუდექით გიორგი მერწმუნეთ დათო კეზერაშვილის და ჩემ შორის უკვე აღარ არის არადემოკრატიული კეზერაშვილზე ღიად საუბრობთ მისავე ტელევიზიის ეთერში აღარ არის დამასულებიათ მაშინ ჩაითვლება რომ თქვენს ტელევიზიაში ვარგულ საქმეს და ზუსტად ამიტომ გაძლევთ ეთერს დათო კეზერაშვილს საკუთარი მიზნებისა და ამოცანების სამწუხაროდ რაც ჩემთვის მოგვიანებით ეს საკუთარი მიზანი რა უნდა გახდებოდა ცნობილი მოგვიანებით ის ალბათ თვლიდა რომ მე ვიქნებოდი მისი ასე ვთქვათ ნების შემსრულებელი ყოველგვარი ასე ვთქვათ პრეტენზიის აყენების გარეშე და მერწმუნეთ მე და ალბათ ამაში დამეთახება ხო ბევრი ადამიანი შესაძლებელი ესაც ვფიქრობ ბევრად უკეთესი შემსრულებელი ვიქნებოდი ვიდრე ბატონი კანდიდატი რომელიც ახლა წააყენა მაგრამ ასე არ გამოვა ამ პარტიას აქვს თავისი ისტორია თავისი მრავალფეროვანი წარსული მდიდარი წარსული პარტია უნდა იმართებოდეს დემოკრატიული მეთოდებით და მერწმუნეთ ახლა ამ პროცესში თავარი პრობლემა არის რომ თავარი მოქმედი პირნი და შემსრულებელი არ დგანან საჯარო პოლიტიკურ ამოსენაზე გამოვიდნენ ისაუბრონ თუნდაც თქვენს კითხვებს გასცეს პასუხი თუნდაც მეორე ბატონმა მერაბიშვილმა გასცეს პასუხი პრობლემა არ იქნებოდა მაგრამ როდესაც შენ ავლენ აი ამ ცხოველურ ინტერესს რომ საკუთარი არ ვიცი ფინანსური რესურსის გამო დაი კონტროლქვეშ მოაქციო თავარი ოპოზიციური პარტია და მე ღმერთმა იცის ხვალ ზეგ და 2 წელიწადში შენ რა გეგმები შეგესრულება და ბევრჯერ შეცვლი ამ ადამიანს გეგმები ხო ამის ამარად ჩვენ ვერ ვიქნებით ნამდვილად ამიტომაც გონია რომ ეს არის ხედვებს შორის დაპირისპირება ეს არის მოქმედებებს შორის კონკურენცია და არა ლოზუნგური აზროვნება რომლითაც გამოირჩევა ახლა მერაბიშვილი კეზერაშვილის წარმომადგენლები რომ თითქოს რაღაცა გადატრიალებულია და უნდა გადმოვატრიალოთ და სადღაც უნდა შევარდეთ და გამოვარდეთ და დღეს მოვისმინე განცხადება და ნაციონალურ მოძრაობას ებრძვიანო ნაციონალურ მოძრაობაში ნაცებს ებრძვიანო პეტრემ განაცხადა ცისკარიშვილმა ძალიან გამიკვირდა რა ნაციონალურ მოძრაობაში ჩვენ ვებრძვით მანკიერებას და თუკი მოსმენები თუკი მიყურადება თუკი დაბეზღება არადემოკრატიული მართლობის სისტემა ვიღაცისთვის არის მისაღები ჩვენთვის არ არის ეს მისაღები ეს არის იგივე ლექსიკით რო გავიმეორე თუ რამე არის ხოცობა ეს არის ხოცობა და ხოცობას ვერ ვძვით დიახაც ეს არის ნამდვილად არის ამიტომ გიორგი თქვენ ახლა რო დაინახოთ რომ ამ თქვენს სარედაქციო პოლიტიკაში ერევა უხეშად ადამიანი და თქვენს ტელევიზიაში შეიძლება ეს დასაშვები იყოს დამფუძნებელი და გარკვეული ასე თქვა კომპრომისის ასე თქვა კომპრომისზე წასვლა მოგიწიოთ ხო ნორმალურია მაგრამ პოლიტიკურ პარტიას როცა ეხება საკითხი ეს არის ყოველდღიურად დაუშვებელი მე მას
გულწრფელად ვურჩიე, რომ ტელეკომპანია ფორმულა არის ერთი, მაგრამ მედიასა და პოლიტიკას შორის თავი განსხვავება ხო იცით რა არის? გიორგი, პარტიის დამორჩილება არის სხვა. იღებენ გადაწყვეტილებებს და აგებენ პასუხებს ამას. პოლიტიკოსებს აქვთ მიზნები, რომლის რეალიზების შემთხვევაში ყველა ეუბნება მადლობას და განხორციელების შემთხვევაში ხდება კრიტიკა. მედია არის მხოლოდ შეფასებელი ამ შემთხვევაში. მე ამ თემებზე საუბარი ერთთან საერთოდ კონტაქტი არ მაქვს და მეორესთან საერთოდ ამ თემაზე საუბარი არც მაქვს და მე გეუბნებით რომ სამწუხაროდ ჩემთვის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ეს პარტიაში მიდის არჩევნები 3 დღეში კენჭისყრით დაგვირგვინდება და მე მინდა მოგცეთ საშუალება, იმიტომ რომ უბრალოდ ეჭვი მაქვს რომ შეიძლება მეტი შესაძლებლობა ამ დრო ვერ გამონახოთ ფორმულას მეშვეობით რომ თქვენს მხარდამჭერებსაც მიმართოთ რომ თუ რამის თქმა აქვს უთხრათ მათაც იმიტომ რომ მე მიმაჩნია საათზე მეტია საუბრობთ დიახაც ეს გამოწვევა არის პარტიისთვის უმნიშვნელოვანესი რომელიც განსაზღვრავს ამ პარტიის მომავალს იმიტომ რომ ვიღაცამ თუ ჩათვალა რომ 2000-იანი წლების დასაწყისში პარტბილეთი პარტიის აიღო და იდეაზე უარი თქვა და ეს არის ნაციონალური მოძრაობის წევრობა, ეს არ არის. ეს პარტია პირველ რიგში არის იდეა, ფასეულობა და ღირებულება. და ჩემთვის ეს ღირებულებითი არჩევნებია. ღირებულებითი არჩევნებია, როდესაც ის, რომ დიდარია ადამიანი, არ ნიშნავს, რომ შეიძლება პოლიტიკურმა თუნდაც სისტემამ, მათ შორის ოპოზიციაში, ხო, მიცეს შესაძლებლობა, რომ დაემორჩილოს. თუ კი ამათ ჩვენ ახლა დაუშვეთ პარტიაში ეს ნიშნავს არა ირიბ არამედ პირდაპირ აღიარებას რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაშიც ჩვენ ვიქნებით იგივე პარტია ესე იგი რომელიც უნდა იმართებოდეს ვიღაცა ძალიან დიდარი ნაკლებად დიდარი ადამიანი და ხვალ შეიძლება ეს დიდარი ადამიანი შეძლოს სხვა დიდარი ადამიანი და არა ამიტომაც მნიშვნელოვანია რომ მომავალში განსაკუთრებით მაშინ როცა პოლიტიკოსები აღარ გვეყოლებათ ყველა დონეზე ჩატარდეს არჩევნები პარტიაში ყველა საპარლამენტო სია რაც არ უნდა მოვლენები განვითარდეს მომავალში გიორგი არჩევნებს ვერაუვლით გვერდს იქნება სამოქალაქო ომი ყოფილა 90 წლებში და არჩევნები დასრულებულა ეს პროცესი ამორჩევლება და მხარდაჭერება აი დაახლოებით იგივე სისტემაში რა სისტემაში ჩვენ ახლა არჩევნებს ვატარებთ ოდნავ რა თქმა უნდა მოდიფიცირებული იქნება და გაუმჯობესებული კიდევ უფრო უნდა გადაწყვიტონ ვინ უნდა იყოს წარმომადგენელი პარტიის პარლამენტში ქარვასლა საპარლამენტო სია არ უნდა იყოს. ამ სიის დაკომპლექტებაში სხვა ვინმე მონაწილეობდა თქვენი და პარტიული ხელმძღვანელობის გარდა? სამწუხაროდ ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხარვეზი, რაც აი საკრებულოების სიაში მაგალითად ვინმე კეზერაშვილის ყავს. კეზერაშვილს ეხა თქვენ თუ ფიქრობთ რომ კახმეტის მუნიციპალიტეტში აინტერესებს ახლა რომელი საკრებულო წევრი იქნება თბილისის ძალსწრება საპარლამენტო არა თუ ის დომინაციას ფიქრობს ყველა წარმომადგენლობითი ორგანიზაცია ძალიან აინტერესებს 2020-შიც უხვად დაინტერესდა. 2020 წელს და ეს საფრთხე დავინახე გიორგი. ამიტომ მათ ვახსენე თვითმმართველობის დონეზე რატო კეზერაშვილს რაში უნდა აინტერესებს ვინ იქნება საკრებულო წევრი პარლამენტში ვინ იქნება ნამდვილად აინტერესებდა არა 2020-შიც აინტერესებდა და ბერ პარტიასთან მიმართებაში აინტერესებდა თუ რამე და რატო მას უნდა გითხოთ მაგრამ ამის შესაძლებლობა არ უნდა მივცეთ არავის და დემოკრატიული მმართველობა პარტიის აი ამ პრობლემებს თავშივე ამოძირკვავს ჯერჯერობით ეს მანკიერება დასამარცხებელი გვაქვს ჩვენ ეს შესაძლებლობა ახლა მოცემული გვაქვს 28-30 იანვარს და მე ვთხოვდი ყველა პარტიის ამორჩეველს ხარდაჭერს გულშემატკივარს პოტენციურ ამორჩეველს ვინც ჯერ კიდევ არ დარეგისტრირებულა დარეგისტრირდით და მიიღეთ ჩემის ღმერთმენით ისტორიულ არჩევნებში მონაწილეობა რეგისტრაციის ვადა არის ხვალ დილის 10 საათამდე მადლობა იმარჯვებს ჩემის აზრით ღირსება პრინციპები უღირსობაზე და უპრინციპულობაზე ან ზნეობა ან უზნეობა ან ფული ან სული მადლობა ნიკა დიდი მადლობა უნდა დავამთავროთ საათზე 10 უსანი შრომით მიღწეული შედეგი აი ეს არის ნიკა მელია მოქმედი თავმჯდომარე და თავმჯდომარეობის კანდიდატი იყო ფორმულას სტუმარი მადლობა მას ჩაჭიდებული საუბრისთვის მდგომარეობაში ჩაგაყენეთ მაგრამ ხერხულ მდგომარეობაში მე ვერ ჩამაყენეთ უბრალოდ თქვენ სიმართლე უნდა ითქვას ამ გზაზე ბიძინა ივანიშვილის სიამოვნებით ბიძინა ივანიშვილის ავტომობილი ამყავდა და ამიტომ ვერ დავდიოდი იცით თქვენთან ეთერებში ამ გზაზე ბიძინა ივანიშვილის გამარჯვების გზაზე რომელზეც ჩვენ დავდივართ და აუცილებლად ბოლომდე მივალთ
ნიშნავენია და გადამწყვეტი არის სიმართლე. რაც უფრო დიდია გამოწვევა და დიდი ამოცანა, მით უფრო საჭირო არის სიმართლის თქმა და საუბარი. შეიძლება კინეული იყოს ბევრისთვის, არასასურველი, მაგრამ სასურველს ერთპინაზე დევს ამ ქვეყნის და სახელმწიფოს ინტერესი და მე რაც არ უნდა კარგი ადამიანი იყოს, დათო კეზერაშვილი ან ვანო მერაბიშვილი, მათ ინტერესებს ნამდვილად ვერ ვამჯობინებ ამ ქვეყნის და ამ შემთხვევაში ამ დღეებში პარტიის ინტერესსაც.